ერთსაათზე ნაკლებად რჩება ევროპულ სასამართლოში საქართველოს მთავრობის მიერ რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ შეტანილ განაცხადზე ზეპირიმოს მენის დაწყებამდე. სარჩელი რუსეთის მიერ აგვისტოში განხორციელებული აგრესიის დროს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსი სამხედროებისა და მარიონეტული რეჟიმის შეიარაღებული ფორმირებების მიერ ჩადენილ დარღვევებს შეეხება. ევროსასამართლო განიხილავს საქართველოს მეორე სახელმწიფოთა შორის განაცხადს რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. ამ განაცხადში ჩვენ ვდაობთ ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებზე 2008 წლის აგვისტოს აგრესიის დროს. კონკრეტულად ეს განაცხადი ეხება როგორც სიცოცხლის უფლების ხელყოფას, ასევე წამებას და არაჰუმანურ მოპყრობას, როგორც სამოქალაქო პირების, ასევე სამხედრო ტყვეების მიმართ, ასევე ხელი შეშლას დევნილებისა, რომ ისარგებლონ თავიანთი ქონებით.